ყველა ადამიანს აქვს უფლება ცხოვრობდეს ოჯახში და იყოს საზოგადოების სრულფასოვანი წევრი. Სწორედ ეს გახლავთ დღევანდელი საღამოს სლოგანიც. ამკარს მიღმა დღეს კოალიცია მოძრაობა ცვლილებებისთვის და ინკლუზიის მხარდაჭერი ორგანიზაცია. ხელი ხელს აღნიშნავს 5 წლის იუბილეს. ახლა კი ერთად შევიხედოთ მათ სამყაროში და მეტი გავიგოთ მათი ცხოვრების შესახებ. Ეს არის სოციალური ინკლუზიის მხარდამჭერი ორგანიზაცია, რომელიც ქვეყანაში ავითარებს მცირე საოჯახო ტიპის გარემოს, რაც გულისხმობს იმას, რომ ადამიანები ამ საოჯახო ტიპის საცხოვრებლებში მხოლოდ 5 ადამიანი ცხოვრობს მაქსიმუმ ერთად, რაც ხელს უწყობს ამ ადამიანების უფრო მეტად განვითარებას, დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. ნავიჩ, როგორც ფაზლებს, ისე აწყობ, ისე პოულობ ინფორმაციას და მდიდრდები ცოდნით, რა უნდა გააკეთო შვილისთვის, როგორ მიეხმარო, როგორ გაზარდო. ორგანიზაცია დაფუძნებულია რამოდენიმე ადამიანის მიერ, რომელსაც ძალიან კარგად ესმოდა ამგვარი სერვისის საჭიროება, ვინაიდან ჩვენ ძალიან წუხდით იმით, რომ საზოგადოებაში არ ჩადნენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. განსაკუთრებით ისინი, ვისაც ინტელექტუალური დარღვევები აქვს, ვისაც ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. Და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შეგვიქმნა სერვისი, საოჯახო ტიპის სერვისი, რომელიც იქნებოდა საზოგადოებაში, ერთჩეულებრივ სახლში, ერთჩეულებრივ ქალაქში და იცხოვრებდნენ ჩეულებრივად, ისე როგორც ნებისმიერი არაშეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ცხოვრობდა. ხელი ხელის არის ორგანიზაცია, რომელიც საქართველოში და პოსტსაბჭოთა სივრცეში პირველად ახორციელებს სერვისს, სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს აქვთ საშუალება ჰქონდეთ სრულფასოვანი ცხოვრება, დასაქმდნენ მათ შორის. მე მუშაობ აბარში, ვაკეთებ სათამაშოს ნაძვის სახაც, სათამაშოს ვაკეთებ ღება და მე რა იყიდება ეს სათამაშოები და მე ფულს ხერფას გვაძლი გიხდია. ვიცი რა მხელა შრომა და რა შრომის ფასად მიაღწია აი ამას, რასაც დღეს თქვენ უსმენდით და რაც პატარა მოკლე ვიდეოებითაც კარგად გამოჩნდა. რამდენად საჭირო და მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის საცხოვრისების გაკეთება იმ ადამიანებისთვის, რომლებიც შეიძლება ქუჩაში აღმოჩნდნენ, ხო? თან ამ ადამიანებს, რომლებთაც აქვთ შეზღუდვები სხვადასხვა ტიპის. მოვიგონე ალბათ ქვეცნობიერად რაღაც ბევრი ადამიანი, რომელიც ხელს მივცემდით და ერთად შეძლებდით სამყაროს. ძალიან მიხარია, როდესაც რეალურად ხედავთ ამდენ ადამიანს, არა ვირტუალურ შემთხვევაში გამოგონებას, არამედ რეალურად ხედავთ ყველას. და ჩვენ გვაქვს უფლება, უფლება გვაქვს, იმიტომ რომ დაუნის სინდრომი გვაქვს, მაგრამ მაგარი ტიპები ვართ. აღნიშნული საღამო ჩატარდა მაკაჩიჩვას პატრონაჟისთან და სოროსის ფონდის მხარდაჭერით. ეს ღონისძიება გასტანს ერთ კვირასა და წარმოდგენილი იქნება ხორვატი რეჟისორის ნამუშევრები.